გამახინჯებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები კახეთში, ქრონიკის ობიექტივმა რეგიონებში ეკლესიები დააფიქსირა, რომელსაც მეტალოპლასტმასის კარფანჯარა დაუყენეს, სარკმელი კი ალუმინის მასალით არის გაკეთებული. Კიდევ ერთ ტაძარში შეშის ღუმელი საკვამური კედლიდან არის გამოწეული. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ სარემონტო სამუშაოები მათთან არ შეთანხმებულა, თუმცა ტაძარი მნიშვნელოვნად არ არის დაზიანებული. ეს ახლა ამოვაშენე ჩვენ. ალუმინის ჩარჩოები და ეს რიკულები რკინის ხო უსახური რაღაც იყო. ამასთან შედარებით ბევრად უფრო უსახური და ძეგლსაც ამახინჯებდა. ასე გამოიყურება საბაწმინდის მე-13 საუკუნის ეკლესია, სადაც სამშენებლო სამუშაოების შემდეგ ტაძრის ორი კარი თეთრი აგურით არის ამოშენებული. ტაძრის დეკანოზი ამირანი ამბობს, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სამუშაოების განხორციელების ნებართვა მას სიტყვიერად მისცეს. თუმცა სასულიერო პირი მეტი დეტალის დაკონკრეტებისგან თავს იკავებს. თუ ამის მოშლას დამავალებენ, მე მაშინ მოვითხოვ აქ მუზეუმი ამში. სიტყვიერი შეთანხმება ჰქონდა ჩვენ ადამიანთან, ვისგანაც ვიღებ ხოლმე კონსულტაციებს, რა გავაკეთო და როგორ გავაკეთო. მეტალოპლასტმასის კარფანჯარა კარის ამოშენების შემდეგ ეკლესიის მსახურებმა თავად ჩასვეს. ირკვევა, რომ ეს ტაძრის არქიტექტურაში ჩარევის პირველი შემთხვევა არ არის. ეკლესიის აღმოსავლეთით კარსა და გუმბათზე სარკმელი ალუმინის მასალით არის გაკეთებული. ეს უფრო კარგია, აი ეს ალუმინის სინი, თუ ის კედელი, რომელიც შეიძლება მიეცეს სახეს, უნდათ ძველი აგურით ამოშენდეს. მე მითხრე ძველი აგური არ შეიძლება. ეს კი გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ვეჯინის მე-10 საუკუნის მონასტერია. აქ ეკლესიის კარი ამოჭრილი, ამასთან ერთად კი შეშის ღუმლის საკვამური კედლიდან რამდენიმე მეტრით არის გამოწეული. ველისციხისა და გურჯაანის მთავარეპისკოპოსი ტაძარში ღუმელის არსებობას არ უარყოფს და ამაში პრობლემას ვერ ხედავს. არაზიანებს იქ არაფერს და თანისია გაკეთებული, ჩვენ გავთვალეთ, რომ არ ჩარეულიყო ეს ღუმელი საერთო არქიტექტურაში. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს განმარტებით, მიუხედავად იმისა, რომ სარემონტო სამუშაო მათთან შეუთანხმებელი იყო და შესაბამისად მათ ნებართვა არ გაუციათ, მნიშვნელოვნად არც ერთი ტაძარი არ დაზიანებულა. სააგენტოს მონიტორინგის ჯგუფმა ეპარქიის მიერ თვითნებურად ჩატარებული სამშენებლო სამუშაო შესწავლა გუშინ დაასრულა. არც ერთ შემთხვევაში ტაძარს არქიტექტურულ ნაგებობას დაზიანების კვალი არ აღენიშნება და აი ეს მცირე რეაბილიტაციო სამუშაოების შედეგი, რაც ჩვენ შედეგად ვიხილეთ, ადვილად არის გამოსასწორებელი. სააგენტოში, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზეა პასუხისმგებელი, ამბობენ, რომ სასულიერო პირებს დაუკავშირდნენ და მიიღეს პირობა, რომ ორი თვის ვადაში სარეაბილიტაციო პროექტს წარადგენენ. სააგენტო პროექტს შეისწავლის და შესაბამის ნებართვას სამუშაოს გაგრძელებასთან დაკავშირებით ამის შემდეგ გასცემს.